სოფელ მთისპირში მოსახლეობა გაზიფიცირებას ითხოვს. ადგილობრივებისთვის პრობლემას წარმოადგენს ინტერნეტის ქსელის უქონლობაც. სიუჟეტი პროექტის გააზიარეს შენისოფლის რეალური ამბების ფარგლებში იქნა მომზადებული. მან ჩვენ საზღვრამდე, შვიდო ბავშვო მთისპირის საზღვრამდე მოსული არის. აგერ აგერ მასში არის ასკანას საზღვრამდე მთისპირსა და მას შორის მოსული არის. მარტო ჩვენი სოფელია და არის უკვირდებიან. იქნება 2000 წელში ეგა. ფათია ჩვენთვისაც აბა ახლა შეშაცაზებარია და წოლებაა და ყველაფერი რომ მე ცოტა ჩვენც გვექნება შეხავათი გაზირო შემოა აბანო იქნება რაღაცა ამ შეშაზე ავიწოლებ და დენის ეკონომიას გაკეთება გაზი ნაკლები იყარჯება მოსულია უკვე გაზი და ჩვენ ცოლებებით უახლოს მომავალში ცოტა წევდა წინ ცოტა მე ანუ პირველ რიგში მინდა გავამართლო ყურადღება იმაზე, რომ უნდა მიიქცეს ყურადღება ამ სოფელში ინტერნეტთან წვდომას, რაც არა აქ ამ სოფელში საშუალება არ აქვს. კერძოდ შემოყვანილია კარგო ოზურგეთის რაღაც რაიონებში, მაგრამ აქამდე არ მოვიდა და ამ ხრივაც არის პრობლემა, იმიტომ რომ ახალგაზრდა თაობა იჩაგრება, ანუ თუ არა აქვს მას საშუალება თავის ინგლისურ სფერო, რომ ამ ხრივ იყოს დაკავებული ინტერნეტში გადაც ინფორმაციის მოძიებს სწავლით ან რამე პროგრამა. ამ ხრივ თუ მიეხედება, ძალიან კარგი იქნება მომავალ თაობისთვის. ინტერნეტი ამ სოფელში არა მარტო არც აქ არ არის. ტელეფონის დაჭერაც კი ძალიან რთულია, როგორც ჯეოსელის ბალი მაგთი არა პრობლემა. 4G-ს არის ჯერ თითქმის და 3G-ც ისე რა მოდის. ნახა აქ სოფელში რა შემოყავთ და ჯერ არ არის შემოსული, მაგას 2000-ზე აჭირდება საჭირო და მნიშვნელოვანია რომ განვითარდეს ახალგაზრდობა, მიიღონ იგივე მასალები, ახალი პროგრამები და უფრო სკოლას წინდაბა და ახალგაზრდობ მასალები. ჩემი სოფელი გარბის ახალგაზრდობა და რომ არ წებიდეს და ინტერნეტი არის და აუცილებელი თუკინ სკოლებში თუკინ ყველგან მთელი იკჭირდება აუცილებლად ყველა სოფელში უნდა იყოს იმიტომ რომ სკოლის პროგრამები და ყველაფერი არის მასალა ინტერნეტში მოსაძიებელი მე სამი შვილი მყავს და თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში მოიხმარენ ჩემი შვილები ინტერნეტს ძალიან დიდ თანხებთანაა დაკავშირებული ჩვეულებრივი ადამიანისთვის და თუ იქნება